რუნა ქარდავა ცოტა დააყოვნა და გილმორი კარგი ამ ეპიზოდში წინ პასი კარგია ბეკუხიანიძე საჯარიმოში 1-1-ზე შევიდა ნახოთ რას იზავს და 1-0 ბრავო კუხიანიძე 54 წუთზე ყოჩახ აი აქ ძალიან მაგრად ითამაშა კუხიანიძემ და თუ დააკვირდებით ბოლო მომენტში გაიხედა და მეკარეს ახლო კუთხეში დაურტყა. აი ეს უკვე ძალიან კარგია იმისთვის, ეხა კუხიანიძეზე გულისხმობ, რომ მან შეაფასა სიტუაცია და არ დაარტყა პირდაპირ. წინა ეპიზოდში თუ შორეულ კუთხეში გაგზავნა ბურთი, ამ ეპიზოდში ხედავთ, აი აქ ძალიან კარგად ითამაშა კუხიანიძემ და უბრალოდ აი ეს მომენტია, აიხედა და ნახეთ ტექნიკურად მეკარეს ახლო კუთხეში. ბრავო, ძალიან ეფექტური გოლია. შეიძლება ერთი შეხედვით ბევრს არაფერს არ ნიშნავს, 1-1-ზე გასული მსგავსი გოლი, მაგრამ ფეხბურთელის თამაში არის აქ დასაფასებელი ამ ეპიზოდში და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, იყო განმეორებით, კიდევ თუ გვექნება ნახავთ გილმორის ძალიან კარგი თამაში მოედნის ცენტრში. აი აქ წაართვა ბურთი, აი წამიერი უყურადღებობა, ეს არის თანამედროვე ფეხბურთი. ქარდავას მოპარა ბურთი გილმორმა, გააკეთა გადაცემა კუხიანიძე, სწრაფია, კარგად განთავისუფლდა, გავიდა 1-1-ზე და შეასრულა ამას სხვა და ყველაფერი დასრულდებოდა. როდესაც ორი ფეხბურთელი გადის, კიდევ ერთი შანსი მიეცა სამგურალს. ბურჯანაძე, ბუხაიძე საჯარიმოშია, არ არის აქ თამაში გარე და 2-0. 2-0 შეხვედრის 95 წუთზე გიორგი ბუხაიძე. გიორგი ბუხაიძე მიიღებს წითელ ბარათს. ეხლა ეს არის ხატებული მატჩი. არ შეიძლება, უბრალოდ კარგია. ულოცავ ბუხაიძესაც, ფრუიძესაც და ყველას ამ გამარჯვებას. ეს იყო მართლაც მნიშვნელოვანი გამარჯვება და ყოჩახ სამგურალს მეც ვერაფერს ვერ ვიტყვით, მაგრამ იქ რაღაცა პატარა შელაპარაკება არის გულშემატკივრებსა და დინამოს წარმომადგენლებს შორის. როგორ ჩანს ბუხაიძემ აქ ყველაფერი კარგად გააკეთა, გაიტანა გოლი, მაგრამ ეს ცოტა ალბათ ემოციებს აყვა ამ ეპიზოდში და შემდეგ გაიხადა მაისური, ასე არ უნდა ემოქმედა.